Pekintan urtiertobebis gaghrmaveba samtavrobo da partiuli khazit. Premier Gharibashvilis shemdeg Chinetshi amjerat partia Kartuli Ocnebis delegatsia chavida da Komunisturi partiis tsarmomadgenlebs xvdeba. Or kveqanas shoris gaphormebuli strategiuli partnerobis dokumentshi martvelobis gaziarebis punktitsa. Chinettan daakhloebas sargebelits akhlavs da riskebits. ხელისუფლება ეკონომიკურ ასპექტებზე ამახვილებს ყურადღებას, მაგრამ სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმება მხოლოდ ეკონომიკური შინაარსის არ არის და ის პოლიტიკური დოკუმენტია, რასაც ქართული ოცნების ეს ვიზიტის ადასტურებს. ამასთან პეკინი მოსკოვის მოკავშირეა და საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორის, ამერიკის შეერთებული შტატების მოწინააღმდეგე. ჩნდება მოსაზრებები, რომ ივანიშვილი ცდილობს საკუთარი ავტორიტარული რეჟიმისთვის კომფორტული სივრცე იპოვოს რუსეთისა და ჩინეთის გავლენის არეალში. ვიზიტის შეფასებებით პირდაპირ ეთერში სოფო ვარდიაშვილი გვერდდება. ქართული ოცნება ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის გამყარებას იწყებს. პარტიის დელეგაცია ირაკლი კობახიძის ხელმძღვანელობით მაღალი დონის შეხვედრების გასამართავად გაემგზავრა ქვეყანაში. ოცნების ლიდერებს იქიდან მოუწიათ პასუხის გაცემა ბრალდებებზე, რომ პოლიტიკური ვიზიტი რუსეთის ინტერესების შესაბამისად იმართება, იმ ფონზე, რომ ჩინეთი რუსეთის მოკავშირედ და ამერიკის მეტოქედ მიიჩნევა. ირაკლი კობახიძემ ოპოზიციის ბრალდებებს სპეკულაცია უწოდა და განმარტა, რომ ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმების იმპლემენტაცია იწყება, რომელიც 5 თვის წინ გაფორმდა და რომელსაც კობახიძე ისტორიულს უწოდებს. ოცნების მთავარი არგუმენტია, რომ ჩინეთთან მნიშვნელოვანი სავაჭრო და ეკონომიკური პროექტები ხორციელდება, რაზეც ევროპული ქვეყნები და ამერიკაც არ ამბობენ უარს. შარშანდელი წელი იყო ისტორიული ჩინეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობების გაღრმავების თვალსაზრისით ხელი მოეწერა სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმებას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია პოლიტიკური თანამშრომლობა ჩინეთთან, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეკონომიკური თანამშრომლობა და ამ თანამშრომლობას შეუძლია ძალიან კონკრეტული ხელშესახების შედეგების მოტანა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის. რაც შეეხება ოპოზიციის სპეკულაციებს, თუ ამაზე განსაკუთრებული კომენტარის გაკეთება არ ხერხს. უბრალოდ სასაცილო კი არა, სატირალია მის გაგება, რომ თურმე ჩვენ აქ ჩამოვედით მოსკოვის დავალებით. ისინი ვერც კი ხვდებიან, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ კი არ გვაყენებენ რაიმე ტიპის შეურაცხყოფას, არამედ ისინი შეურაცხყოფას აყენებენ ჩინეთს. შეთანხმება და ჩინეთში ვიზიტი, რომელიც ირაკლი კობახიძისთვის ისტორიულია, ბევრ კითხვას აჩენს ოპოზიციისთვის. მათთვის გაუგებარია, რა პოლიტიკური გამოცდილება უნდა გაიზიაროს ქართულმა ოცნებამ ერთპარტიული კომუნისტური მართველობის ქვეყნისგან. ისეთი ანტი ასე თქვა დემოკრატიული რეჟიმი, როგორიც არის ქართული ოცნება, დიახ, ჩინეთში უნდა დადიოდეს. ალბათ ბჭყალებში დემოკრატიის იმპორტს განახორციელებს ახლა გამოცდილებას ირაკლი კობახიძე. ერთპარტიული მართველობის, ერთპარტიული ავტოკრატიის გასაჭირო იყო პარტნიორული ურთიერთობების გაღრმავება. მე პარტნიორ დონეზე აყვანა, მე არ ვიცი როგორ ჩანს კომუნისტური პარტიის გამოცდილება ჩვენ ისტორიული წარსულიდან კობახიძის არა საკმარისი და რაღაცა ახლის ზეებაშია ჩინეთის კომუნისტურ პარტიაში. ოპოზიცია სადავო დაარხდის, რომ ეკონომიკური ურთიერთობები ჩინეთთან მნიშვნელოვანია, თუმცა ხედავს საფრთხეს, რომ ქვეყანამ შესაძლოა ვექტორი შეიცვალოს და პოლიტიკური თვალსაზრისით ჩინეთმა ჩაანაცვლოს ევროატლანტიკური სივრცე, რაც საქართველოსთვის უსაფრთხოების მთავარი გარანტია. ძალიან მნიშვნელოვანია ფინანსური და ეკონომიკური ურთიერთობები ჩინეთთან და ეს ყველას ძალიან კარგად ესმის, მათ შორის თავისუფალ სამყაროში, მაგრამ პოლიტიკურად დასავლეთის ჩანაცვლების მცდელობა კომუნისტური ჩინეთით არის უკიდურესად საზიანო ჩვენი ქვეყნისთვის, რომელიც მიისწრაფის ევროპისკენ, ქვეყნისთვის, რომლის ერთადერთი რეალური მშვიდობის და კეთილდღეობის გარანტი არის სწორედ ევროკავშირსა და ნატოში. ოპოზიციისთვის სადავოა ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმების ის ნაწილიც, სადაც საქართველო აღიარებს ერთიანი ჩინეთის პრინციპს, ანუ ტაივანს მის შემადგენლობაში, თუმცა სანაცვლოდ არიღებს ჩანაწერს, სადაც ჩინეთი მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას მის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში, რაც საქართველოსთვის ფუნდამენტური ეროვნული ინტერესია. ოპოზიციაში იხსენებენ ევროკავშირის ცხრა დათქმიდან ერთ-ერთსაც, რომელიც ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკასთან საქართველოს საგარეო პოლიტიკის თანხვედრას გულისხმობს. ჩინეთთან ურთიერთობაში ეკონომიკური ასპექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩინეთმა მკაფიოდ გამოხატოს მხარდაჭერა საქართველოს დეოკუპაციის მიმართ. მაშინ, როდესაც ცხრა დათქმაში პირველი არის ზუსტად საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების თანხვედრა ევროკავშირის საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებთან, ჩინეთი არ შეიძლება იყოს ერთადერთი საერთაშორისო პარტნიორი. საერთაშორისო პარტნიორები უნდა იყვნენ ყველა ის ქვეყნები, ვინც საქართველოს ლობირებს როგორც ევროკავშირის წევრ ქვეყანას.
პარტიული ვიზიტი აშკარად პოლიტიკური შინაარსისაა საერთაშორისო ურთიერთობების მკვლევრებისთვის და წარმოადგენს გზავნილს ჩინეთისთვისაც და დასავლეთისთვისაც, რომ საქართველომ ავტორიტარულ რეჟიმებთან ურთიერთობა არჩია პრიორიტეტად და დასავლელი პარტნიორების დივერსიფიცირებას ცდილობს. პირველი ვიზიტი არ არის და ადრეც ყოფილა დელეგაცია. უბრალოდ პრობლემას ქმნის ეს, რომ ინდივიდუალურად ერთპარტიულ რეჟიმში გადაწყვიტეს, იმიტომ რომ ეს ერთგვარი შეხმიანება იმ ჩანაწერთან, რომელიც სტრატეგიულ შეთანხმებაში გაჩნდა, რომ საქართველოს ხელისუფლება გაიზიარებს ერთპარტიული კომუნისტური პარტიის მიერ მართული ჩინეთის გამოცდილებას ქვეყნის მართვაში. როგორც ჩანს, ამ გზაზე დადგნენ. ისინი ცდილობენ გეოპოლიტიკური ვექტორის ცვლილებას და პარტნიორების დივერსიფიცირებას. ეს არის განაცხადი როგორც ჩინეთის მისამართით, ისე ჩვენი დასავლელი პარტნიორების მისამართით, რომელსაც ეუბნებიან, რომ ჩვენთვის ბუნებრივი გარემო სათანამშრომლოდ არის ავტორიტარული რეჟიმები. ჩინეთიდან მომდინარე საფრთხეებზე მკაფიო პოზიცია გამოხატა ნატომ. ივლისში ვილნიუსის სამიზე მიღებულ კომუნიკეში ალიანსმა ჩაწერა, რომ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა უპირისპირდება მის ინტერესებს, უსაფრთხოებასა და ღირებულებებს თავისი ამბიციებითა და იზოლების პოლიტიკით. ჩინეთის შესახებ გაფრთხილება საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც აქვს მიღებული. მაგალითად, სახელმწიფო მდივნისგან მაიკ პომპეოსგან, რომელმაც საქართველოს პრემიერთან ანაკლიის პორტის მნიშვნელობას გაუსვა ხაზი, როგორც ჩინური და რუსული გავლენებისგან თავის აღწევის საშუალებას. ასევე შეერთებული შტატების ახალი ელჩისგან, რობინ დანიგენისგან, რომელმაც ანაკლიის კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე საუბრისას საქართველოს ურჩია, რომ საჭიროა ზუსტად იცოდე, ვისთან თანამშრომლობ და რა გრძელვადიანი განზრახვები აქვთ მათ.